მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. ჯანდაცვის მინისტრი ლანჩხუთში მეგრელიშვილების ოჯახს სახელმწიფო დაზღვევის ახალ მოდელზე. ოზურგეთში კი სამედიცინო სექტორის წარმომადგენლებს ჯანდაცვის სფეროს ინიციატივებზე და რეფორმებზე ესაუბრა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. სახელმწიფო დაზღვევის ახალი სისტემისა და დაზღვევის გაფართოვებული არეალის შესახებ ლანჩხუთის მოსახლეობას ჯანდაცვის მინისტრი ესაუბრა. ზურაბ ჭიაბერაშვილი მეგრელიშვილების ოჯახს ესტუმრა და აღნიშნულ ცვლილებებზე მოუთხრო. პირველი სექტემბრიდან სახელმწიფო დაზღვევაში საპენსიო ასაკის ადამიანებსა და 0-დან 6 წლამდე ბავშვების გარდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებიც შეერთვებიან. ძალიან კარგია, რომ ეს პროექტი არის და არსებობს. ჰქონდა შემთხვევები, როცა ჩემს დასჭირდა სამედიცინო დახმარება, მაგრამ ამის შესაძლებლობა არ ჰქონდა. პროგრამის დახმარებით მარიამს ჩაუტარდება ყველა ის ოპერაცია თუ საჭირო კონსულტაციები ექიმებთან. 1 სექტემბრიდან ჩვენ ვაფართოებთ სახელმწიფოს მიერ დაზღვეულთა წრეს და ეხლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებას უთხრათ გასული კვირის გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს მთავრობამ მიიღო, რომ 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე უკლებლივ ყველა ადამიანი საქართველოს მოქალაქე იყოს დაზღვეული და ამ ოჯახში, სადაც ვართ მეგრელიშვილების ოჯახში, გოგონა, რომელსაც ასეთი სტატუსი აქვს, ბუნებრივია 1 სექტემბრიდან მიიღებს სახელმწიფო დაზღვევას, ჯანმრთელობის დაზღვევას. ამ ოჯახში ასევე პენსიონერიც არის, რომელიც მიიღებს ასევე 1 სექტემბრიდან სახელმწიფო დაზღვევას და პრაქტიკულად ჩვენ მუდმივად ვაფართოებთ დაზღვეულთა წრეს. მეგრელიშვილების ოჯახში სტუმრობის შემდეგ მინისტრმა ოზურგეთში მდებარე მრავალპროფილიანი სამედიცინო ცენტრი დაათვალიერა და მედიკოსებს პირველადი მედიცინის რეფორმის დეტალები გააცნო. შეხვედრისას ჭიაბერაშვილმა სახელმწიფო დაზღვევის ხელმისაწვდომობაზე, სამედიცინო მომსახურების ხარისხზე, ექიმებისა და ექნების კვალიფიკაციის ამაღლებაზე გაამახვილა ყურადღება. ძალიან სასიამოვნოა მინისტრის სტუმრობა ჩვენს რეგიონში. მან მეტ პერსონალს შეხვედრისას გააცნო ყველა დაგეგმილი რეფორმისა სიახლის შესახებ, რაც მათთვის დამატებითი мотиваციაა და დამატებითი იმედის მომცემ გარემოს ქმნის. მოხარულები ვიქნებით, თუ ესეთი ვიზიტები, მაღალი დონის ვიზიტები ჩვენ კლინიკაში ხშირად იქნება. ვიმედოვნებთ, რომ ჩვენ ჩვენი მხრიდან დავალდებულებაც ჰქონდა აღებული, დავარწმუნეთ მინისტრი, რომ ყველა დავალდებულება შესრულებული გვაქვს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ოზურგეთში სხვადასხვა სპორტული და კულტურული ღონისძიებები გაიმართა. 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ოზურგეთში სხვადასხვა სახის სპორტული და კულტურული ღონისძიებები მოეწყო. დღესასწაულის აღნიშვნა სპორტსკოლის მიერ ორგანიზებული კროსით დაიწყო, რომელმაც სტარტი ზვანის სამრევლო სკოლიდან აიღო და სპორტის სასახლის წინ ოზურგეთელი მძლეოსნი შოთიკო ზოიძის გამარჯვებით დასრულდა. კროსის დასრულების შემდეგ მაყურებელმა სპორტის სასახლეში გადაინაცვლა. ამ წუთებში 29 წლის ოზურგეთელი მძლეოსანი გოდერძი მახარაძე, ფეხბურთელი ექსტრემალური სპორტის დიდო სტატი მსოფლიოს მრავალგზის რეკორდსმენი ახალ რეკორდს ამყარებს. კონკრეტულად კი თავზე ფეხბურთის ბურთით 4444 მეტრზე 2009 წელს აბრამ მუნოსის მიერ დამყარებულ მსოფლიო რეკორდს აუმჯობესებს. მან უკვე მინიმალურ დროში მოახერხა 2009 და 2011 წელს დამყარებული მსოფლიო რეკორდების გაუმჯობესება. ასპარეზების ორგანიზატორები ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტის განვითარების ცენტრი, სასპორტო სკოლა და საქართველოს მსოფლიო მოღვაწეთა და მოგზაურობათა ხელშემწყობი კავშირი გიორგი გახდათ. გოდერძი მახარაძემ 2009 წელს აბრამ მუნოსის მიერ თავზე გაჩერებული ფეხბურთის ბურთით მეოთხე რეკორდი 1 საათსა და რამდენიმე წუთში მოხსნა და 4444 მეტრი 2 კილომეტრითა და 171 მეტრით გაზარდა. ჩემი ოცნება იყო ამ 12 წლის მოხსნელი რეკორდის მოხსნა, რომელიც გარბენი გავაკეთე, ამას ეს გუშინ წინ გავაკეთე და ვიცი დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ ის გარბენი 200 მეტრ 33 წამში ნახდათ არ მომელოდი. ახლა მომულის გეგმები ბათუმში 9 ივლისს ტარდება ევროპის ჩემპიონატი ახალგაზრდებში პლიაჟის ფრენბურთში და იქ ვაპირებ ორ რეკორდს. ერთი უკან გარბენა 100 მეტრო წუთზე სტრაბდროში და მეორე საფეხს დამდგარი 1070-ზე მეტი აგენტი. 26 მაისს აი დღემდე მას განხორციელებული აქვს დღეის ჩათვლით 32 რეკორდი სოფლიო მნიშვნელობის. დღევანდელი რეკორდი განსაკუთრებით ბოლო, რომელიც განხორციელდა 1 საათზე ცოტა მეტის განმავლობაში, იყო არსებული თავით ფეხბურთის თავზე დადებული ბურთის სიარულის გნებავ სირბილის დაძლევის რეკორდი 4450 მეტრი
და მან გაუმჯობესა 2 კილომეტრზე მეტით. ეს არის სენსაციური შედეგი. ასპარესობის დასრულების შემდეგ სპორტული დარბაზი ფრენბურთში დავით გიორგაძის ხსოვნისადმი მიძღვნილ ტურნირს დაეთმობ. 26 მაისთან დაკავშირებით ყოველწლიურად ფრენბურთში ერთმანეთს სოფლის გუნდები გამარჯვების მოსაპოვებლად ხდებიან. შეჯიბრება ოლიმპიური პრინციპით მიმდინარეობს. გამარჯვებული გუნდი თასის მფლობელი გახდება. დავით გიორგაძე იყო ბაკიჯრის მკვიდრი, წმინვალი ადამიანი, რომელიც უყვარდა მთელ სოფლის რაიონს. ტრადიციულად ყოველ წელს იმართება 26 მაისს ამ ადამიანის სომისადმი მიძღვნილი თასი. ტრადიციულად მონაწილეობს 5 გუნდი ამ ტურნირში და გამარჯვებულ გუნდს მისი სახელის საპატივცემოდ გადაეცემა თასი გარდამავალი. პარალელურ რეჟიმში კულტურის და დასვენების პარკში როგორც ქორეოგრაფიულმა, ასევე ფოლკლორულმა ანსამბლებმა მაყურებლის განწყობის ამაღლებაზე იზრუნეს. ოზურგეთის სასპორტო სკოლის სახელით საჩვენებელი გამოსვლები მოიწყო ტაეკვანდოში. როგორც მოყვარულთათვის, ასევე გამოსთილი მოჭადრაკეებისათვის ჩატარდა ტურნირი ჭადრაკში. ჩაშის მოყვარულთათვის ერთდროული სეანსიც გაიმართა. მოიწყო სხვადასხვა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა. კულტურის და დასვენების პარკში ღონისძიებები სხვადასხვა სახეობებში პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს. აკი ყველა მსურველს შესაძლოა მიეცა საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თავიანთი ჩანაფიქრი ფურცელზე გადმოეტანათ. მე მინდა რომ ჩემი სამშობლო იყოს გაწყინებული და მშვიდობიანი, ამიტომაც დავხატე მტრედი და ანუ ეს არის მშვიდობის სიმბოლო. ეს ნახატი იმიტომ დავხატე, რომ საქართველო არის ჩვენი დამოუკიდებელი ქვეყანა და მინდა ისევ დამოუკიდებელი იყოს და რუსეთ რომ არ გვეომოს და არ წაგართოს ჩვენი სამშობლო და არ ისევ ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენ აფხაზეთს და ვიყოთ გამთლიანებული. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აღსანიშნავად ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ და სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს. დღეს 26 მაისს აღნიშნავს ისევე როგორც მთელი საქართველო, ასევე ოზურგეთიც. ოზურგეთში დღეს სხვადასხვა ღონისძიებები მიმართება, კულტურული და მათ შორის სპორტული და გორდული ღონისძიებებიც. აი ხო თქვენ ჩვენს უკან ხედავთ ქორეოგრაფებს, რომლებიც ცეკვავენ, ბავშვები მღერიან. ირგვლივ ძალიან ბევრი ადამიანია, ძალიან ბევრი სპორტული ღონისძიებები ტარდება. აი რამდენიმე წუთის უკან გოდერძი მახარაძემ უკვე მეოთხე რეკორდი დაამყარა, მსოფლიო რეკორდია საუბარი. ასე რომ დიდი სიყვარულით, დიდი სურვილებით მთელ საქართველოს ულოცავ ოზურგეთიდან 26 მაისის დღესასწაულს. დღეს არის ჭეშმარიტად სახალხო ზეიმი, მთელი ოზურგეთი და გურია არის გამოსული. მიულოცავ მთელ ქვეყანას საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მიულოცავ ყველა ქართველს, საქართველოში მაცხოვრებელ ყველა ადამიანს. გაუმარჯოს გურიას და გურულებს და კარგია რომ დამკვიდრდა ეს სახალხო ზეიმები ჩვენთან ოზურგეთში. ძველი ოზურგეთი და ოზურგეთი გუში. ასე ერქვა პროექტს, რომელიც ისტორიულმა მუზეუმმა დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით განახორციელა. ოზურგეთის ისტორიულმა მუზეუმმა პროექტის სახელწოდებით ძველი ოზურგეთი და ოზურგეთი გუშინ განახორციელა. საგამოფენო სივრცეში საზოგადოება საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად საშუალება მისცა 20 საუკუნის საწყისი პერიოდის ძველი ქალაქის და ასევე ნინო ხოშტარიას გათხრების დროს აღმოჩენილი აბანოების უნიკალური ექსპოზიციები ენახათ. პროექტი, რომლის მიზანიც მუზეუმის ხელნაწერთა ფონდში დაცული ფოტომასალის საჯაროდ გამოფენა, დასრულების შემდეგ საზოგადოებას ახალ ფოტომასალას სახელწოდებით ოზურგეთი დღეს შესთავაზებს. ისტორიულ მუზეუმში გამოფენილი ფოტოების ნახვა ყველა მსურველს შეუძლია. ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმმა გააკეთა საინტერესო გამოფენა ექსპოზიცია, ძველი ოზურგეთის სურათები გამოფინა და იმდენად მნიშვნელოვანია დღევანდელი ექსპოზიცია ძველ ექსპოზიციასთან ერთად, რომ ეს არის აღსანიშნავი ის ფაქტი პირველ რიგში, რომ აბანოები ეგრეთ წოდებული, რომელიც აღმოჩნდა იუსტიციის სახლის გვერდზე და ძველი სურათები, რომელიც 50-იან წლებში ნინო ხოშტარიას გათხრების დროს დაფიქსირდა და პარალელია გავლებული. კიდე არის რამდენიმე ძალიან საინტერესო სურათი, რომელიც ძველი ოზურგეთის სამსახველ ფოტოებია და მართლა ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავია ეს ყველაფერი. ორ პროექტს ასასქვია ძველი ოზურგეთი და ოზურგეთი დღეს, ეს იმას ისახავდა მიზნად, რომ ჩვენი მუზეუმის ხელნაწერთა ფონდში დაცული უნიკალური ფოტომასალა დღეს ჩვენ საგამოფენოდ გაგვემზადებია და გამოგვეტანა თქვენს სამსჯავროზე ოზურგეთელ საზოგადოებას, ენახა იმათ, ვისაც არ ახსოვს, ან ვისაც ახსოვს და ნოსტალგია აქვს იმისი გაცოცხლებული ძველი ქალაქი და კიდევ უფრო უძველესი დაახლოებით 20 საუკუნის დასაწყისის პერიოდი. და ეს გამოფენა ჩვენ უბრალოდ მიუძღვენით 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს.
დამოუკიდებლობის დღისადმე მისხვნი კვირეულში ჩოხატაურში სხვადასხვა სახის ღონისძიებები გაიმართა. კვირეულის ერთ-ერთი გამორჩეული დღე ჯაზბენდის სადებიუტო კონცერტს კინოთეატრ გურიაში დაეთმო. ჯაზბენდის სახელწოდებით გურული ბიჭები მაყურებელთა შესახვედრად 4 თვე ემზადებოდა. სადებიუტო კონცერტი ახალგაზრდებისგან შემდგარმა ბედმა ჩოხატაურის კინოთეატრ გურიაში გამართა. მაყურებლად კი მთელი დაბადა არა მარტო ისინი მიიწვია. ლამაზად მიწოდებული ეთნოჯაზისა და ხალხური სიმღერების სინთეზი გემოვნებიანმა მსმენელმა კარგად მიიღო. გოჩა გათიაშვილმა ჩოხატაურში ჯაზბენდი შექმნა თვეების წინ გადაწყვიტა. ბიჭები კასტინგით შეარჩია. შერჩევისას მთავარი კრიტერიუმი მუსიკის სიყვარული გახდათ. გურული ბიჭები პირველი გამოსვლისთვის განსაკუთრებით ემზადებოდნენ. მაყურებელზე ეფექტის შესაბამისი მოახდინეს, რაც აპლოდისმენტებში გამოიხატა. ყოველგვარ მოლოდის გადაარჭება დარბაზზე აღმავლებულია, ძალიან მაგარი კონცერტი იყო და რა ვიცი, ძალიან ველავთ, ან ძალიან გვიხარია და მიხარია რომ გაამართლა ამასამდე თავისი დღევანდელი პრეზენტაცია. გადაწყვიტა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ, რომ შეექმნა რაღაც ახალი ისეთი, რომელიც დაინტერესებდა ახალგაზრდებს. ამიტომ გადაწყდა ეთნოჯაზბენდის გურული ბიჭების შექმნა, რომელსაც ხელმძღვანელობს ასოცირებული პროფესორი გოჩა გათაშვილი და წამს რომ ეს ანსამბლი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიტყვას იტყვის ჩოხატაურის და არა მარტო ჩოხატაურის კულტურულ ცხოვრებაში. პოლიფონიის ბუდი არის ჩოხატაური თქო, მე ეს თუ ერთხელ და მიჩოვლი ხალხურ სიმღერებს აღაცეებს და აქედან წამოვიდა მე ზუსტად რას გვზანეთ რომ ეს იდეას გვზანეთ რომ აი ამ ეროვნულ შესწორზე როგორ აღვეწყო თქვათ ის რაღაცები, რასაც ქვია ჯაზური მუსიკის მოლგება, პოპის მოლგება, ისა და სინთეზი გავაკეთე. ჩოხატაურის მაყურებელი თქვენ წარმოიდგინეთ, განებივრებული არის ამით ყველაფრით, იმიტომ რომ გემოვნება არაკლია აქაურობას, არაკლია ის სიმშვიდე უპირველეს ყოვლისა, მაგრამ მე ასე მგონია რომ სათავე, რომელიც ამსტრონგმა თუნდაც მაშინ 70-იან, 60-იან თუ 50-იან წლებში აირჩია, მაინც რატომღაც მე მგონი გურიდან მოდის. ასე რომ ჩვენთვის მისახებია და პირველად ჩოხატაურის მაყურებელი ალბათ ამას ყველაზე კარგად დაიწყო. დღევანდელი გამოშვება ამით დასრულებულია. საინფორმაციო პროგრამა ფაქტი მოკლე მიმოხილვითა და დღის მთავარი გამოშვებით ხვალდაგი ბრუნდებათ. კარგად ბრძანდებოდეთ.